რამაზ ნიკოლაიშვილს ტელეკომპანია გურიის მფლობელების ზეწოლასა და უკანონოდ სხვისი ქონების მითვისებაში ამხელენ. ამის შესახებ ჟურნალისტებთან განცხადება ტელეკომპანიის ახალმა დირექტორმა ზურაბ გობრონიძემ გააკეთა. მისი თქმით, გასული წლის ნოემბერში ტელეკომპანიის მფლობელებს ზაზა და ხარტიშვილს მაშინდელმა მინისტრმა რამაზ ნიკოლაიშვილმა წილის დათმობა სთხოვა. უარის მიღების შემდეგ კი მფლობელებს ტელევიზია უკანონოდ ჩამოართვეს. ტელეკომპანიის 100% წილის მფლობელებმა საკუთრება გუშინ დაიბრუნეს. და დღესდღეობით სამართლიანობა აღსდგა. აი დაგვიბრუნეს ჩვენი ტელევიზია. არის შეთანხმების საფუძველზე, უკვე პირადი შეთანხმების საფუძველზე. აი ჩვენი დამფუძნებლები ბატონი ივანო ცხარდიშვილი, ბატონი ზაზა სიორიძე და ბატონი რამაზ ნიკოლაიშვილი.